მობრძანდიით კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ამ უძრაო ქონებაში, რომელიც არის ჩვენი ახალი ექსკლუზივი და მდებარეობს გამორჩეულ უბანში, ორთაჭალაში და აქვს ამ კომპლექსს თავისი რეკრეაციული სივრცე და სხვადასხვა ბენეფიტები, რომელსაც მოგვიანებით მოგიყვებით. ინგლისური წყობის იატაკი, აქ გვაქვს ტელევიზორის კედელი, აქ იქნება დივანი, კონდიციონერი უკვე დამონტაჟებულია, ასევე ჭერზე გავამახვილებდი ყურადღებას, კუთხეები არის ძალიან საინტერესო, აქ კი ესე ცოტა შეტეხილში გვაქვს სამზარეულო, ყველაფერი არის ჩაშენებული, ჭურჭელსარცხი მანქანა მაცივარი და რაც არის საჭირო. მოდი ელემენტარული რაღაცები შევამოწმოთ. შევხედოთ, არის ნამდვილად ნელი დახურვის მექანიზმი. აქეთ შემოსასვლელ სივრცეში არის ასევე ტევადი კარა და მე დავამატებდი ამ ხარეს აუცილებლად სარკეს და იმედი მაქვს ჩემ რჩევას ახალი მესაკუთრე გაითვალისწინებს. ეს კი არის სველი წერტილი, სადაც ინტეგრირებული არის მექანიზმები, მომწონს საშხაპის დეკორი, რომელიც ძალიან გამორჩეული არ არის ამ ფერთან ერთად, ანუ ძირითადად ერთ ფერში არის გადაწყვეტილი და საერთოდ არ არის გამაღიზიანებელი. აქ გვაქვს ასევე ინტეგრირებული მექანიზმი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო უძრავი ქონებაა. ეხლა კი დაგვრჩა საძინებელი და აივანი, რომელიც ერთი დიდი სიამოვნებაა. საძინებელი ოთახი, ეს უძრავი ქონება გახლავთ 59 კვადრატული მეტრი, მდებარეობს მე-12 სართულზე. ეხლა კი შეხედეთ ხეც, დატკბით ჩემთან ერთად. აბსოლუტურად ყველაფერი ჩანს ჩემი აზრით და ჩავხედოთ ქველითაც, რადგან ესეთი რეკრეაცია ძალიან მნიშვნელოვანია. დეტალური ინფორმაციისთვის უნდა დამიკავშირდეთ პირად შეტყობინებებში. ეს უძრავი ქონება ზუსტად ვიცი, რომ მალე აღარ იქნება და დროულად გაიყიდება, შესაბამისად იჩქარეთ. გამოიწერეთ ჩემი გვერდი და დროებით.